დღევანდელი შეკრება ემსახურება ახალგაზრდა მსაჯების მოზიდვას. დღეს 11 ახალგაზრდა მოვიდა, 10 მამაკაცი არის, ერთი გოგონა არის. ჩვენ მათ ჩაუტარებთ სამთვიან სემინარს, რის შემდეგაც მათ ექნება ამ სამი თვის განმავლობაში როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული მეცადინეობები. სამი თვის შემდეგ ჩვენ მათ გადავცემთ სერტიფიკატს და სამი თვის შემდეგ უკვე მათ შეეძლებათ სრულფასოვნად დაიწყონ ოფიციალურად მსაჯობა უკვე ჩაბუქთა და ბავშვთა ლიგებში.